გარეშევი ჯგუფების მუქარის, საპატრიარქოს განცხადებისა და მმართველი პარტიის დისკრიმინაციული მიდგომების მიუხედავად პრაიდი ხვალ სტარტს აიღებს. კვირეულის ორგანიზატორებმა რამდენიმე საათით ადრეც კი არიციან, შეძლებენ თუ არა საკუთარი კონსტიტუციური უფლების განხორციელებას უსაფრთხოდ. ამ კითხვისთვის თავის არიდება შინაგან საქმეთა მინისტრმა შეძლო ხვალ კომიტეტში დაგეგმილი შეხვედრა პარლამენტის ღონისძიებების ჩამონათვალიდან საიტიდანაც კი გაქრა. პრაიდის კვირეულის დაწყებამდე საათებით ადრე აქტივისტებს ჯერ კიდევ არ აქვთ უსაფრთხოების გარანტიები. შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის უმჯობესია ღირსების მარშზე უარი ორგანიზატორებმა თქვენ, რასაც თბილისი პრაიდი არაპირებს. აქტივისტების თქმით, სამინისტროს ეს პოზიცია გაეროს ოფისში გამართულ შეხვედრაზე მოისმინეს. ადამიანები თუ ჯგუფები, რომლებიც ამობილიზებენ ხალხს, მათი მისამართით სამწუხაროდ არაეფექტური პასუხები აქვს ჯერჯერობით სახელმწიფოს. თბილისი პრაიდში ამბობენ, რომ დანაშაულის პრევენციას შინაგან საქმეთა სამინისტრო არ ახდენს. მარშის მონაწილეებზე ძალადობას კი მწვანე შუქი საპატრიარქომაც აუნთო. საპატრიარქომ სპეციალური წერილით ევროპარლამენტარებსა და საქართველოში აკრედიტებული საელჩოების ხელმძღვანელებს მოუწოდა. თავი შეიკავონ თბილისი პრაიდის მხარდაჭერისაგან. პრაიდის გაუქმების მოთხოვნად იყო აღქმული საპატრიარქოს მოწოდება ხელისუფლების მიმართ, რომ არ დაუშვას დესტაბილიზაცია. ცოტა უტიფრობა და უპასუხისმგებლობა მგონია ეს განცხადება, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ თავად საპატრიარქო არაერთ ქურდს, არაერთ პედოფილსა და არაერთ კრიმინალს იფარებს. ეს აქცია დღეს ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის საელჩოებთან გაიმართა. ეგრეთ წოდებულმა სიძულვილის ჯგუფმა პრაიდის მხარდაჭერის გამო მოითხოვა ორივე დიპლომატიური უწყების ხელმძღვანელების პერსონა ნონ გრატად გამოცხადება. აშშშ-ის უფლებიან ელ საქართველოსი ქალბატონ კელი დეგნას. ხალბატონო დეგნა, უკვე მრავალი წელია, რაც აშშშ მისი საელჩოს მეშვეობით ეწევა დამოუკიდებელი საქართველოს ზნეობრივ ოკუპაციას. ძალადობრივი ჯგუფების მუქარის პარალელურად იზრდება იმ ევროპარლამენტართა და კონგრესმენთა რაოდენობა, რომლებიც თბილისი პრაიდს მხარდაჭერას უცხადებენ. მოველით რომ საქართველოს ხელისუფლება გვაჩვენებს რომ ის იცავს მოქალაქეებს და ამ შემთხვევაში ლგბტ თემის წევრებს, შეკრება და აზრის გამოხატვა ადამიანთა ფუნდამენტური უფლება. საქართველოს ბოლო პერიოდში ევროკავშირისგან სავალ გზაზე არერთი პოზიტიური ნაბიჯი გადადგა და სამწუხარო იქნება ნაბიჯი უკან წარსულში. ევროპარლამენტარების მოწოდების მთავარ ადრესატ შინაგან საქმეთა მინისტრს პარლამენტში ხვალელოდნენ, თუმცა ოპოზიციონერ პოლიტიკოსთა ნაწილის თქმით ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სხდომის ანონსი სისტემიდან გაქრა. ეს მათთვის იმის ნიშანია, რომ ვახტანგ გომელაურს არ აქვს პასუხი კითხვაზე, აპირებს თუ არა აქტივისტების დაცვას ძალადობრივი ჯგუფისგან. ჩვენ საუბარი გვაქვს კონსტიტუციის დაცვაზე, გამოხატვის თავისუფლებაზე და ხელისუფლება არის ვალდებული დაიცვას თითოეული ადამიანის უსაფრთხოება. ხელისუფლება ვალდებულია, რომ დაიცვას ის პირობები, რომელიც გათვალისწინებულია ამ ქვეყნის კონსტიტუციით. ამიტომ ხელისუფლება უნდა გააკეთოს ის, რასაც მისგან ითხოვს ეკოლარული სახელმწიფოს კონსტიტუცია. პრაიდის კვირეულის დაწყებამდე საათებით ადრე ისევ ურთიერთ გამომრიცხავია ქართული ოცნების პოზიცია. გამოხატვის თავისუფლების დაცვაზე საუბრის პარალელურად მმართველი გუნდის წევრები დაძაბულობის შექმნაზე პასუხისმგებლობას პრაიდის ორგანიზატორებსაც აკისრებენ. ყველა, მე მგონი, ასეთ სიტუაციაში თავს შეიკავებ და ასეთი ღონისძიების გამართვისაგან. მუქარის მიუხედავად თბილისი პრაიდის სტარტს ხვალ აიღებს. კვირეული დოკუმენტური ფილმის ღირსების მარშის ქართული პრემიერით გაიხსნება, რომელიც 2019 წელს თბილისში პირველი პრაიდ კვირეულის ორგანიზებას ასახავს. ბრიტანელი დოკუმენტალისტის მიერ გადაღებულმა ფილმმა მსოფლიოს მრავალი კინოფესტივალი მოიარა და არაერთი ჯილდოც მიიღო.